სალმებით ყველას. გადავიდეთ მე7 თავზე, ლექსიკის გაკვეთილებიდან და დღევანდელი გაკვეთილი ეძღვნება სკოლას. À l'école, სკოლაში. დავიწყოთ სიტყვების კითხვა. Როგორც წესი, მარჯვნიდან, მარცხნიდან მარჯვნივ და ზემოდან ქვემოთ. Le chiffon sec. Le chiffon sec არის თურები სტილო. Ам შემთხვევაში ტილო რომლითაც დაფასობთავდება. La craie. La craie არის ცარცი. Le tableau tapa. Le globe terrestre. Nishnos globus. L'élève. L'élève არის მოსწავლე. Le professeur არის პროფესორი ან მასწავლებელი. Le cartable trollé. À cartable არის ზურგჩანთა ტროლი, რომელიც საგორავებელი, ანუ ისეთი ზურგჩანთა, რომელსაც ბურბლები აქვს და ადვილად შეგვიძლია მისი წაღება სხვადასხვა ადგილას. La corbeille à papier. Ეს გახლავთ ქაღალდების ჩასაყრელი ურნა. Შემდეგ. Le livre არის წიგნი. Le bureau. Le bureau ნიშნავს office. Ანუ შეგძლია ვთქვათ. Je suis au bureau, რაც ნიშნავს office-ში ვარ. Და ასევე ნიშნავს საწერ მაგიდას. Le porte-stylo. Ასე იგი საკალმე, სადაც პასტებს ვათავსებთ. Შემდეგ არის le cahier. Le cahier ნიშნავს რვეულს. Შემდეგ არის le porte-mine. Ასე არის ერთგვარ პასტა და ფანქარი ერთდროულად, ანუ ისეთი კალამია, რომელსაც შიგნით აქვს ფანქრის გული. Შემდეგ le feutre. Le feutre არის ფლომასტერები. Le surligneur. Მარკერი. Les ciseaux. Les ciseaux არის მაგრატელი. La colle არის წებო. La trousse არის ეგრეთ წოდებული პენალი, სადაც ვინახავთ კალმებს და სხვადასხვა ნივთებს, რომლებიც გამოიყენება სკოლაში, თქვათ საშლელს. Და le stylo არის პასტა, საწერი კალამი. გადავიდეთ შემდეგ გვერდზე. L'ordinateur, კომპიუტერი. Le laboratoire d'informatique. Ასე იგი საინფორმაციო ლაბორატორია. აღარ მგონია ესეთი ოთახები ხშირი იყოს, იმიტომ რომ ყველას აქვს უკვე წნრდომა კომპიუტერზე, მაგრამ ეს უფრო ადრინდელი წიგნია და შედარებით ადრინდელი ტენდენციებია, რაც იმას ნიშნავს, რომ თქვა სკოლაში იყო ერთი ოთახი, რაც იყო კომპიუტერები და რასაც საჭირო იყო გაკვეთილისთვის კომპიუტერის გამოყენება, ყველა მიდიოდა იქ. შეიძლება დღესაც ასე ხდება, არ ვიცი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მაინც მიმაჩნია, რომ უფრო ძველი ამბებია ამ წიგნში, მაგრამ რადგან სიტყვები არ იცვლება, მაინც გვადგება. შემდეგ არის la feuille de papier. ასე იგი la feuille ნიშნავს ფურცელს, papier ქაღალდს, ანუ ქაღალდის ფურცელი კი ითარგმნება კარგად, მაგრამ ცალ-ცალკე, ანუ შეიძლება ვთქვათ თაბახის ფურცელი. L'atlas არის ატლასი. La carte murale. ეს იგი ისეთი რუკა, რომელიც კედელზე იკიდება. Le pupitre. Le pupitre არის მერხე, ძალიან ძველმოდური, ასევე ვთქვათ წიგნს რომ დაადებს ადამიანი და ფეხზე დგას, ვთქვათ სიმღერისას, ან სიტყვით გამოსვლისას, ამაზეც შეიძლება გამოყენოთ ეს სიტყვა. შემდეგ არის la palette. Palette. Le dessin. Le dessin ნიშნავს ნახატს. Les tubes de gouache. Gouache-ის ტუბები, ანუ რაშიც ეს მასალა გუაში ინახება. შემდეგ გავყვეთ მარცხნიდან მარჯვნივ. La règle არის სახაზავი. L'écuère
est sahazavia, hot sam kutra formis, le compas, anuesaris compassi, la gomme aris sacheli, le pinceau, nishnaus, punji, le crayon aris pankari, les crayons de couleur, peradi pankrebi, le taille-crayon, esaris satleli, tabos, le cartable. Le cartable, aris zurk chanta. Très satisfait, c'est quoi, mais quand je suis dans le même temps, je suis dans le même temps.